ჯანსაღი კვება და ჯანსაღი ცხოვრების წესი ამ თემებზე სამუშაო შეხვედრა გაიმართა აჭარის რეგიონში მომუშავე ადგილობრივ და ცენტრალური მედია საშუალებების წარმომადგენლებთან. ჟურნალისტებს მიეწოდათ ინფორმაცია, რა საფრთხეებს შეიცავს არა ჯანსაღი კვება, რამდენად ხშირად სარგებლობს საზოგადოება მავნე პროდუქტებით. საუბარი შეეხო ასევე დაავადებების სტატისტიკას, რომლებსაც არა ჯანსაღი ცხოვრების წესი და საკვები იწვევს. ჯანსაღი ცხოვრების წესის ხელშემწყობი პროექტი დაავადებათა კონტროლის ცენტრისა და ორგანიზაცია არტინფო საქართველოს თანამშრომლობით ხორციელდება. ვატარებთ მედია სემინარს, იმიტომ რომ ჩავრთოთ მედია ამ მნიშვნელოვანი საკითხის გარშემო და მათი საშუალებით ხმა მივაწვდიან საზოგადოებას იმისთვის, რომ ეს საკითხები მწვავედ დადგეს დღეს საქართველოში. ჯანსაღი კვების და ალკოჰოლის მოხმარება რეალურად არის სერიოზული პრობლემა, ამიტომაც გვინდა, რომ არა მარტო თქვა, თბილისში რეგიონებშიც მივაწვდიან ხალხს ეს ინფორმაცია. ჩვენი მიზანი ზუსტად ეს არის, რომ მედია სემინარები და ტრენინგების საშუალებით გავაკეთოთ ის, რომ ადამიანებს ზოგადად სპეციფიური უნარები შევძინოთ იმის შესახებ და ინფორმაცია უფრო კარგად მივაწოდოთ იმის შესახებ, რომ შემდეგ ეს ყველაფერი დანერგონ თავენ ყოველდღურ ცხოვრებაში. პროგრამის მიზანი არის ის, რომ გავარღვიოთ საინფორმაციო ვაკუუმი, ჩვენ საზოგადოებას მივაწვდინოთ ინფორმაცია ალკოჰოლის ჭარბი მოხმარების შესახებ, საზოგადოებამ გაიგოს უფრო მეტი ჯანსაღი კვების პრინციპების შესახებ და ასევე ალკოჰოლის მოხმარების შესახებ. ჯანსაღი კვება აქტუალურია გამომდინარე იქედან, რომ ჩვენ ცხოვრობთ იმ ეპოქაში, სადაც ესეთი რთული ადამიანმა სწორად იკვებოს. როგორც ჟურნალისტისთვის მნიშვნელოვანია ვიცოდე, თუ როგორ უნდა გავაშუქა მსგავსი ტიპის თემები. თემა ძალიან აქტუალურია.